გამარჯობათ. დროა რომ მაგარი საჭუჭმალო რამე გავაკეთოთ ბატონო დავით, შენ რას იტყვი? კანჭი გიჭამია როდესმე? მინახავს. აი კანჭი ფეხის. ღორიც კანჭი გავაკეთოთ. ხო და მინახავს. გინახავს. კი. ამისათვის დაგვჭირდება ერთი სტაფილო, ერთი ხახვი, აი ესეთი შავი პილპილი, მარილი, ლუდი, დაფნის ფოთოლი და მდოგვი. და რასაკვირველია, დაგვჭირდება. ნუ არ ვიცი ვინ როგორ აკეთებს, მაგრამ აი ეხლა გავაკეთებ მე ავღანურ ქვაბში რა. მე ამ ავღანური ქვაბის ლინკს ჩავაგდებ. რანაირია დაფნის ფოთოლი? დაფნის ფოთოლი არის დაფნური. გაიგე აბა უსმენე. ხო, დაფნურია. დაფნურია, ხო? კაი. მოდი ესე დავდოთ და კანჭს მივხედოთ ბატონო დავით. კანჭი არის მაგარი საჭუჭმანო რამე. ანუ რო იყიდით, ამას ზედა აქვს ბეწვები და ასე შემდეგ. ამისათვის ჩვენ დაგვჭირდება სან აგური. <coughs> ჩვენი აგური. ჩვენი აი ესე. ძლიერი აგური. დავდოთ ესე და გავტრუსოთ. რომ ბეწვი და მამაძაღლობა არ ქონდა. არა, მე თვითონ ვიზამ. ბატონო დავით, ეხლა ნახე, მე ამას ავმანთებ. გამიგე?